ქუთაისელ ბავშვს ეჩხუბება მამამისი, ბიჭო. ამ ფერი სულელიო? რა ფერი გამოხვედიო, ბიჭო? აბა შენი იყო და სტეკლოს ქარხანა ქონდა ჩაბარებული. მე ვიყავიო და სკოლა მქონდა ჩაბარებული და მერე უბანიო. შენო ბიჭები რო ჩხუბობენ ჩანთებს გაბარებენ მარტო. ამის საათია და გურიაში ხდება ეს ამბავი და ვიღაცა ყვირის. გზიდან. მასპინძელო! მასპინძელო! და გავიდა ხო ხო რომელი ხარ რომელი უთხრა და შეშა გინდა შეშა! უთხრა არაო არ გვინდაო უთხრა და დილით რო გავიდა არც ერთი შეშა არ დაყვა. აი მიკითხა. არა. და აი ტყუპები შენიაო უთხრა. ეს ორი არა ერთია, უბრალოდ ძალიან ცელქიაო..